მთავარი პრობლემა ამ სასამართლოსაც აქვს, ის არ დამოუკიდებელი. და თუ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი, ის მხოლოდ საერთოდ არ არის სასამართლო. მას უბრალოდ გარედან აწერია შენობა სასამართლო. აი ჩვენ მხოლოდ ეს პრობლემა გვაქვს, განუსაზღვრებელი გარედან რომ უბრალოდ სასამართლო აწერია, ის ნამდვილად სასამართლო უნდა გავხარო. დანარჩენი არანაირი პრობლემა. როგორ გამოსწორდება? ეს თული საკითხია და კომპლექსური, როგორც ითქმია. Ჩემი შეხედულებები, როგორ გამოსწორდება სასამართლო სიტუაცია, განსხვავდება როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის შეხედულებებისგან, ამიტომ მე უბრალოდ დასვითილობდი ამ შეხედულებაზე და კიდევ ეცდები, გავიდო ხელისუფლებას რა თქმა უნდა სასამართლოში და ის გამოსწორებას აპირებს ამ პროცესში. რა, რა, ისაა, ხელისუფლების გააჩნია რას ნიშნავს პრობლემების იდენტიფიცირება, მე როგორ გეუბნები სასამართლოს შედება დამოუკიდებლობა, ეს არის პრობლემა ჩვენს. და იდენტიფიცირებული პრობლემა, ვიღაც ამბობს რომ ვადების პრობლემა არის სასამართლოში. ესეც არის იდენტიფიცირებული პრობლემა, ვიღაც ამბობს რომ სამართლოდან დაკომპლექტების წესია პრობლემა. ესეც იდენტიფიცირებული. არა, ხელს მე მაგითმაც ხან გამომიდოდი ვიკითხე რომ ხელისუფლება რას პრობლემა. ერთადერთი რაც დამიდას ის იყო ვადების პრობლემა და დანარჩენსო აგერ მჯელობის დროს გავაკეთოთ და ხა ერთი სული მაგ ისევრები შევასრულოთ. ხო, ხო, ძალიან მიჩქარო, თორემ. ბაბა, ეს განცხადებაზე მიდი კითხო და რა თქმა უნდა, ხო, ძე მეორამეს ლაპარაკობ. ეს უბიეზე მაგალითად და ასე ვიდა რა თქმა უნდა, ეს ტიპური ხარის გამკაცება ეს ვარი კითხვა. ისე. აი, გავარდა კონსტიტუცია. აი, ეს ინდოპარ. ქსენოფობიას არ ამბობ, რომ უგულებას და არათანმიმდევრულობას ხედავ ნამდვილად. და ეს არგუმენტი თვალსაჩინოა და რაღაცნაირად დასათვალისწინებელია, ამიტომ რომ ბატონ გონფახიძე ასევე საუბრობს იმაზე, რომ ამას ის ხალხი ამბობს, რომელიც თავისუფლად მხარს უჭერს და რუსეთთან საუბრობს. ამ ის ნაწილში გამიშვებია. მაგრამ რაც შეეხება მის რომ ამით ომის გაგვება ხელოსი რაც ან რაღაც აქსენოფობის გარღვევას გასაკუთრებით ფაქტზე არ გვიგებს ნაცაცი ეს აბსურდია. და ეს პოლიტიკოსი არა, მაგრამ ხალხი ზეც არამდებოდა ეს თემა. ეთნიკური კუთხით გარკვეულ როგორც არ საუბრობს, ვინც ამას საუბრობს, ზოგადად კიდევ უფრო უარესად არის საქმე, იმიტომ რომ ამ გარკვეულების დიდი ნაწილი ქართველის ეთნიკურად შეეხება, როგორც ესეც მოხალხეები. ამიტომ ეთნიკური შუბლის გამოების არგუმენტს ვერ მომიგებ, იმიტომ რომ იმორ ყველასთვის ხადია რომ ეთნიკურად ქართველსაც შეეხება ეს. ამიტომ უფრო მეტ პრობლემას დამოსაკი ქართული შეიძლება შეგვიშვათ ქვეყნის საზღვარზე ვიზის გარეშე. იმიტომ რომ ესეც მოხალხეები არიან. ეს არის ჩემს პრობლემას, თორე ახლა შუბს და უბის და წება როგორ მე ახლა ხო საწოლის ძოლის გაძლიერება. რეკომენდაციაც ფორმალური იყო და მისი გასვლისებაც ფორმალური. ჩვენ სიამბულში პრობლემა გვაქვს სხვა პუნქტთან, როგორც არის დეპოლარიზაცია, დეპოლარიზაცია, როგორც არის ზოგადად იმ შუღლის დამთავრება, რაც არსებობს ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის და ზოგადად
ადამიანის შორის ამ ქვეყანაში, ხოლო რაც შეეხება სტრასბურგის გადაწყვეტილებებს, პრეზიდენტების გათვალისწინებას საქართველოს სამართლის გადაწყვეტილებებში, ქართული პრეზიდენტის პოზიცია მასთან დაკავშირებით. იქნება ის, რომ ჩვენ ისედაც ვასრულებთ ამას, რამე ტექნიკურად კიდევ უკეთ საქართველოს შესაძლებლობა ამასაც შევასრულებთ. ამიტომ ეს ნაწილი მომდას ის არის, რომ არის სხვა ნაწილები.